ფარადის საავტორო გადაცემას სადღეისო საუბრები FM-ზე 107.9. საღამომშვიდობისა სრულიად თბილის, ასე ვთქვა და საქართველოს გილოცავთ ყველაფერს, გილოცავთ უკვე დადგომილ ახალ წელს, ძველით ახალ წელს, რომელიც გუშინ იყო და იმედი მაქვს, უბრალოდ დაპირებისამე ახალი წლების შემდეგ დაგიბრუნდით რა პირდაპირ ეთერში, გადაცემით სადღეისო საუბრები, ტალღაზ FM 107.9 და დღეს სტუმრად ყავს ბატონ ნიკოლოზ მჯავანაძე, ასე ვთქვა, ძალიან გამორჩეული ჩემთვის კარგი ადამიანი, თავის საქმიანობით აქტიურად ჩართული ქართულ საქმეებში და სამოქალაქო აქტივისტი ასე ვიტყოდი და უფლებადამცველი რა თქმა უნდა მოგესალმებით ბატონ ნიკოლოზ. ვისაუბრებთ ყველაზე მნიშვნელოვან ამბებზე, რაც ამ ბოლო პერიოდში მოკლედ არ დააყოვნა და 2018 წელი, როგორც კი 19 წელი დადგა, მას შემდეგ ბევრი მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა, ასე ვთქვათ, საქართველოსთვის. თუნდაც ცოტა დაძაბულობა პოლიტიკურ სფეროშიც, ქართული ოცნებას გულისხმობ, მერე უკვე დაძაბულობა ეკლესიაში და აქ მოვდივართ და ახლა უკვე გაეროს დასკვნა მივიღეთ, ასე ვთქვათ, რომელშიც წერია, რომ ქართველი ერი უკვე განადგურების პირას დგას. და ამ თემებს შევეხებით დღეს ჩვენს გადაცემაში. ბატონო ნიკოლოზ, პირველი თემა მოდი იყოს ჩვენთვის, თქვენც მიულოცეთ ახალი წელი. დიდი მადლობა მოწვევისათვის, თქვენი გადაცემის ერთგულ მაყურებელს და საქართველოს ხმის მშენებლებს მინდა მიულოცო ახალი წელი, შობა, კალანდა და რაც ყველაფერი საუკეთესო მინდა უსურვო ქართულ ხალხს, მშვიდობა, გაერთიანება, გაერთიანება და ბოლოს ყოფილიყოს ის ქვეყანა, რომელსაც ჩვენ უკვე ათწლეულებია შევნატრით და ყოველ ახალი წლის მილოცვაში სურვილები გვაქვს, რომ იყოს უკეთესი, მაგრამ ჯერჯერობით რაღაც წინ ვერ მივდივართ და მაინც ერთ ადგილს კეპნით და სამწუხაროდ ესეა, მაგრამ როგორც უბედურებას, ბედნიერება მოსდევს, სულს კარგი, შავს თეთრი, ყველაფერი ალბათ შეიცვლება და რაღაცა ჩვენთვისაც დადგება ის სანატრელი დღე, რომელსაც ჩვენ ოცნებობთ ამდენი ხანია. ისე თქვენ რას იტყოდით 2018 წელს როგორ შეაფასებდით 1-2 სიტყვით რო გითხრათ თქვენი შეფასებას 2018 წელთან დაკავშირებით? იცით 92 წლის მერე რაც საქართველოში სამოქალაქო ომი კი არა სახელმწიფო გადატრიალება მოხდა, აი მე იმიტომ ლაპარაკობ რომ მილოცვებში გვაქვს ჩვენ აი რო კარგი სულ 92 წლის მერე ჩვენი ქვეყანა უკან მიდის. ყოველ 92 წლიდან 2018 წლამდე ყოველ წელიწადს რაღაცა ტერიტორიას ვკარგავთ, რაღაცა უბედურება ხდება. აი ბოლო პერიოდში შეიძლება რაღაც სტაბილურობა არის, რაღაცა შენდება, რაღაც ინფრასტრუქტურის შენობები, მაგრამ მე სიმართლე რომ ვთქვა 2018-შიც ბევრი რაღაც კარგი ნამდვილად არ დამინახია. რაღაცა შეიძლება გამოსხივება იყოს, რაღაცა დადებითი სიმპტომები არის, მაგრამ როგორ შეიძლება ქვეყანაში იყოს ჩათვალო რომ წელი იყო წარმატებული, როდესაც ერთი ნაბიჯი ვერ გადავდგით აფხაზეთისა და სამაჩაბლოსკენ, როდესაც ერთი ნაბიჯი ვერ გადავდგით ჩვენი მიგრანტების დასაბრუნებლად და ყველა წელს მატულობს მიგრანტების სიცხვის საზღვარგარეთ. აქედან გამომდინარე, ეხლა წელი შეიძლება კარგად შეაფასოს რომელიღაცა მუქთახორა ჩინოვნიკმა, რომელიც ბიუჯეტი გაიზარდა რომელიღაცა ბანკში და რომელიც კეთილდღეობა აქვს. და ადამიანი, საერთოდ ნორმალური ადამიანი, საკუთარი პირადი ცხოვრებიდან და პირადი ჯიბიდან არ უნდა საზღვრავდეს, წელი იყო თუ კარგი, იყო თუ ცუდი. ქვეყნისთვის როგორი იყო წელი, იქიდან უნდა განსაზღვრო შენთვის როგორი იყო წელი. შეიძლება მე ჩემთვის პირადად კარგი იყო ეს წელი, რაღაცა ბანკანა შევიძინე, რაღაცა ბინა შევიძინე, რაღაცა დოვლათი მაქვს, მაგრამ ეს ჩემთვის იქნება წარუმატებელი თუ ქვეყანა არ იქნება ფეხზე. ეს მითაკიდა გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ჩემთვის პირადად 92 წლიდან 2018 წლამდე არც ერთი წელი არ არის ისეთი, რომ აი რაღაცა თქვა რომ წარმატებული. ნამდვილად ასე არის და ორი სიტყვით მეც ვიტყვი, რაც თქვით თქვენ ტერიტორიების დაბრუნებაზე. მე გორელი ვარ, გორის რაიონიდან ვარ და ჩემთვის ძალიან მტკივნეულია ხოლმე ეს თემა და კიდე ერთი რაღაც მტკივა, რომ ძალიან ხშირად ხდება აფხაზეთი და სადღაც იქ ცხინვალის რეგიონი არ ჩანს ხოლმე და ძალიან მტკივა, იცით, აი თუნდაც ხელისუფლების წარმომადგენლებისგან. ეხლა ამაზე არ ვიცი, ეხლა პასუხი ვის მოვკითხო და როგორ, თუმცა აი
ალბათ ჩვენი მაყურებელიც და მსმენელიც ვინც გვისმენს და გვიყურებს ვერს მართლა მტკივნეული თემაა რა როგორც ისაა დაკარგული და მოჭრილი ასე ვთქვათ და კიდე ბოლოს უფრო მეტად ჩვენსკენ ხდება ის ატოცის ტერიტორიების გადმოწევა ასე ვთქვათ და მართლმხრივების ჩასმაც ადამიანების უფლებათა დაცვით კუთხით როგორ შეაფასებდით 2018 წელს ну ეხლა ამ კუთხით რაღაც გარკვეული მინდა თქვენ საქმესაც შევეხოთ მე ვიცით ალბათ ჩვენ მსმენელმაც და მაყურებელმაც იცით ქალბატონი მთვარისანავერიანის საქმეც და ორი სიტყვით მაგაზეც რო ქალბატონ მთვარისას გარდა მე პირადად ეხლა ძალიან ბევრ ადამიანს ვიცავ ადვოკატი ვარ და ჩემი პროფესიიდან გამომდინარე მაგრამ ეს საქმე ეხლა საზოგადოებას აინტერესებს იმიტომ რომ არის ისეთ ადამიანს ეხება რომელიც ძალიან ბევრისთვის გამაღიზიანებელია ნიკა გვარამიაზე მაქვს საუბარი და არის უამრავ ცუდ ქმედებებში და ცუდ გადაწყვეტილებებში მხილებული. Ну, რა უნდა ითქვას ახლა ამ საქმესთან დაკავშირებით? ჩვენ ვართ ერთადერთი ქვეყანა ალბათ საქართველოში. Ну, ახლა მე როდესაც ჩავერთი ამ საქმეში, არაფერი არ იყო ფაქტურად გაკეთებული და ჩვენ მე ჩავერთე თუ არა ამ საქმეში, მივახციეთ იმ შედეგს, რომ დაზარალებულ ჩვენი შუამდგომლობის საფუძველზე დაზარალებულად ცნეს ქალბატონი მთვარისანავერიანი ჩატარდა რიგი საგამოძიებო მოქმედებები, ასევე ჩვენი შუამდგომლობის საფუძველზე ამოღებული იქნა ვიდეო სათვალთვალო კამერები პროკურატურიდან და ფაქტურად ყველანაირი მტკიცებულება შეიქმნა იმისათვის, რომ ნიკა გვარამია პასუხისმგებაში მიეცეს. და 7 თვე კი არა 8 თვე არის გასული, მაისში მოხდა ეს ფაქტი, წარმოიდგინეთ 31 მაისს და 7-8 თვე არის და პროკურატურა არიბარებს დაკითხვას და ბრალს არ უყენებს ნიკა გვარამიას. აი რა უნდა გავაკეთოთ? აი ეხლა როდესაც ადამიანი 8 თვე ვერ იბარებს გამოძიება ადამიანს დაკითხვას ერთადერთი აი ამას გამართლება შეიძლება თუ კი ის მიმალულია და ძებნაშია და ექნება გამოძიება სალაპარაკო ის რომ აი რა ვქნათ, იმიტომ ვერ ვიბარებ თუ კაცი არის გაქცეული. გაქცეული კი არა ძის აგერ რუსთავიორის ოფისში ღედაღამე ესე იგი თავის სისულელებს აფქვევს და პროკურატურაც მართლაც ღირსი არის იმისი რომ აი იმ დღეს 31 მაისს რო აგინებდა უშვერი შეკვრის პროკურატურას ნიკა გვარამია დღეში 10 ჯერ რო აგინონ ღირსები არიან იმიტომ რომ რანაირად შეიძლება ეხლა რომ კაცმა დანაშაული ჩაედინა ამის მტკიცებულებებიც აქვს ყველაფერი და არავით არის ბრალის საყენებაზე ლაპარაკის ვინ ამბობს აი დაკითხვაზეც არ დაუბარებიათ ეს არის სირცხვილი აი მთელი აი რო ავიღოთ სამართლის ისტორიას რო გადავხედოთ ალბათ ეს იქნება ერთ-ერთი უპრეცედენტო შემთხვევა როდესაც აი ესეთ ესე იგი სირაქლემას რო შეგვევლინება საგამოძიებო სტრუქტურები. ყველანაირი შუამდგომლობები გვაქვს დაყენებული, უამრავი შუამდგომლობები, უამრავი განცხადებები გვაქვს, მაგრამ კაცი შვილი არ ინტერესდება. არც სახალხო დამცველი არ ინტერესდება და ყველაზე კურიოზი რა არის, იცით რომ ქალთა ძალადობაზე ესე იგი წვენი წავჭაბეს. აი ქალთა ძალადობაზე მოდის დიდი გრანტები ქვეყანაში და ვიღაცა ქალბატონს რო უთხრა ეხა აი აგერ თქვენი პროდიუსერი სასიამოვნო ქალბატონი გზანდება, რო უთხრა აი რომ მოგეწონოს ვიღაცა ქუჩაში გოგო და რაღაცა რო უთხრა რომ აი იცით როგორი ლამაზად გამოიყურებით როგორი მომხიბლელი ხართ ამას შეგიძლია სექსიზმი ესე იგი არ შეიძლება კომპლიმენტიც აღარ შეიძლება კომპლიმენტიც რო უთხრა ქალბატონს ესეც არ შეიძლება გესმით ამაზე დაგძრა შეგაჩვენებენ და სექსიზმი კი არა ბოდიში და აგერ დღისით მზისი ტელეკამერების წინ პირდაპირ ეთერში იძალა და ბატონმა და ეს ნახა მთელმა საქართველოს და არავის ამაზე რეაქცია არ აქვს და ჩვენ ყავს პარლამენტში ძალიან ბევრი ქალბატონი კომიტეტის თავმჯდომარეები ყავს სოფიო კილაძე ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე ეკაბესელია ყავს ვიცე-სპიკერები ერთადერთი ვინც პარლამენტში აი ამ საკითხს გამოეყვება იყო ირმა ინაშვილი რომელიც გამოვიდა და მოუწოდა გახარიას რომ რაღაცა ქენით გამოიძიეთ ეს საქმე კაცი შვილი ამით არ ინტერესდება ეხა პრეზიდენტიც ხალი ყავს, ეხა იმასაც მივმართავთ, იმიტომ რომ მარგველაშვილი იყო ყრუ და მუნჯი, რომელსაც არაფერი არ ესმოდა, მაგრამ იცით რა არის, მე მაქვს ეჭვი რომ აი გვარამიას აქვს რაღაც კომპრომატები ხელისუფლებაზე და ეშინიათ ამათ რომ რაღაცა კონკრეტულ ნაბიჯები გადადგან, იმიტომ რომ მე ეს აყვირდება და რაღაცებს გამოამზეურებს. აბა სხვა რითი უნდა ექნას. კანონის წინაშე არის ყველა თანასწორი. ქართული მარშის ბიჭები იმიტომ დაიჭირეს რომ რაღაცა მანქანა რომელიც იდგა რუსთავიორის ოფისში და შეატორტმანეს რაღაცა ხელით გაანჯღრიეს ეს მანქანა და ამის გამო 6 თვე ხალხი იდგა ციხეში და დღესაც არ დამთავრებულა ეს საქმე ხო არ მოვჩენილა და ჩვენ ვიცით რომ აი გაეროში რაღაც წარმომადგენელი იყო ქალბატონი და Facebook-ზე ვიღაცამ დაწერა რაღაცა და ხალხი დაიბარეს და მთელი ამბები იყო ატეხილი და იცი რა ჩვენთან არის შერჩევითი მართლმსაჯულება და მე მოუწოდე ამ ხელისუფლებას მოდით ადეხით სისხლის სამართლის კოდექსში შეიტანეთ მუხლი და ჩავწეროთ მუხში რომ რუსთავიორის თანამშრომლები ნაცმოძრაობის წარმომადგენლები არიჯებიან კანონის წინაშე და გვაწოდინება რომ ეხლა აი ხალხმა რაც არ უნდა გააკეთონ
არ დაისჯებიან და ეცოდინება ამ ხალხს და მოერიდება მაინც ამათი და დისტანცირებას გააკეთებს. გასაგებია ბატონ ნიკოლოზ, ჩემი მხარდაჭერა ქალბატონ თვალისანავედიან საკედან და არ ვიცი ძალიან კარგი ადამიანია და ძალიან ძლიერი პიროვნება რომ ამდენი ხნის განმავლობაში ამ ყველაფრის მიუხედავად რომ არ არის გამოხმაურება მაინც აგრძელებს ბრძოლას თქვენი დახმარებით და მადლობა თქვენ. ახლა რაც შეეხება უნდა შევეხო აუცილებლად მეტად მტკივნეულს თითოეული ქართველისთვის ამ თემას, რასაც მიგრაცია ქვია, როგორც შიდა მიგრაცია, ასე გარე მიგრაცია, ქართველების გადინება და უცხოელების შემოდინება და ზუსტად რამდენიმე საათი ალბათ გასული, რაც გაეროს გამოკვლევაც დაიდო. ერთ-ერთ ასე ვთქვათ გვერდზე, საინფორმაციო გვერდზე, რომელსაც გადავალე თვალი და საკმაოდ შოკის მოგვრელი არის. იცით, აი ამ პირველ ადგილზე ვარ თითქმის ჩვენ იმით რომ ხრებით რეალურად ჩვენი მოსახლეობა პრაქტიკულად საქართველოში ქართველობის კუთხით, აი აღარ არიან ქართველები რა. ეთნოსი, ქართული ეთნოსი ყველაზე სწრაფად ხრებაო, ასე ვთქვათ. გაეროს შოკის მოგვრელი დასკვნა დაიდო და ამაზე აი ეს დასკვნა პრინციპში არ არის ახალი, იმიტომ რომ ეს დასკვნა 1 წელი თუ არა 9 წელია დადებულია და იცით რა არის ჩვენ დღითიდღე უფრო მძიმე მდგომარეობაში ვარდებით, იმიტომ რომ ეს უვისო მიმოსვლა ერთის მხრივ კარგი არის რომ ადამიანები რაღაც ბარიერების გარეშე მიდიან, მაგრამ მეორე მხრივ ცუდი არის, იმიტომ რომ ეს ხელს უწყობს კიდევ უფრო მეტ გადინებას. მე ძალიან ბევრ მიგრანტთან მაქვს ჩვენს მიგრანტებთან ურთიერთობა და ეხა ეს ხალხი სიმართლე რო გითხრა არც დაბრუნდება კარგახანი და მე იცით რა არის ის ახალგაზრდები რომლებითაც უნდა ჩვენ გამრავდეს ერი ხო ანუ ის მიდის იქ ბავშვი გაუჩნდება იქ დარჩება ის მეორე მესამე თაობა შეიძლება უკვე ის მოწყდეს კიდევაც ფესვებს და ქართველიც აღარ იყოს იცით იმიტომ რომ ის ფესვები თუ დაიკარგა უკვე ის გვარი ეხდება მას ქართული და ეს ქვეყანა გადაიქცა პენსიონერების ქვეყანად ეხლა გურიაში ვიყავი და აი ქორწილია თუ ქელეხია თუ რაღაცა სულ მოხუცებული ხალხია ახალგაზრდები სულ წასული არიან და თბილისში შეინიშნება კიდე ახალგაზრდა სახეებს დაინახავს ესეც იმიტომ რომ ალბათ ბევრი უნივერსიტეტია თელი საქართველოს აქ არის თამოყრა ცოტა ხანში ეს ქვეყანა დარჩება ირანელებს თურქებს აჭარაში არის დიდი ზეწოლა თურქეთის ხელისუფლების მხრიდან აქ ირანელები ჩამოდიან და ჩვენი დღეს ახლა იცით როგორ არის ესეთ პოლიტიკის შედეგია რომ შეგნებულად არ ხდება აქ რო ქვეყანაში მოხდეს სამუშაო ადგილების შექმნა რომ ხალხი წავიდეს აღარ აი ადრე ხო ომები ხდებოდა რაღაც ტერიტორიების და ეხლა ომები აღარ არის საჭირო ეხლა ხდება აი ესეთი მეთოდებით რომ შეგავიწროვონ ეკონომიკურად მოგახჩონ ტექნოლოგიებით და ნელ-ნელა ესე იგი თოფის გაუსვლელად მიიღებენ ამ ტერიტორიებს სხვადასხვა ერდოღანმა თურქეთის პრეზიდენტმა დავითოღლუ მანამდე თქვა ჩვენო ეს ოსმალეთის იმპერია უნდა აღვადგინოთო და ამასო ჩვენო ის კი არ გავაკეთებთო თოფით და ზარბაზნებით ამასო მშვიდობიანად გავაკეთებთო და მშვიდობიანად კეთდება მართლა ყველაფერი ნელ-ნელა ჩვენ მივიღეთ იმ სიტუაციას რომ აჭარა იქნება თურქული კახეთი იქნება ირანული მაგრამ საბოლოოში ვისაწყობს მე ესეთ სიტუაცია ჩვენ ტრებს აწყობს და ესა დოყლაპია ჩვენი ხელისუფლება იმაზე კი არ უნდა ფიქრობდეს მარტო რომ რეალურად გახსნას ეს კარები და მიგრაცია არ შეაჩეროს აი ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანაში უკვე კაცრი საიმიგრაციო პოლიტიკა წარმოიდგინეთ დონალდ ტრამპი რომელიც არ არის ამერიკა ერი ხო ამერიკა არ არის რაღაცა ერი ეს არის სხვადასხვა ეთნოსისგან შექმნილი ქვეყანა ამერიკელი ერი არ არსებობს ხო და ესე იგი კაცი მივიდა იმ დონეზე რომ უნდა გააღმართოს კედელი ეხლა პრობლემები აქვს მაგ დემოკრატების მხრიდან ბიუჯეტიდან თანხები შეუმცირეს და ამერიკა რომელიც ერი არ არის ესე იგი აკეთებს უზარმაზარ ფულს დებს რომ მექსიკასთან გაკეთდეს ესე იგი საზღვარი არ შემოვიდეს მიგრანტები მუსლიმები არ უნდა შემოუშვათ ეხლა ეს რომ ვინმე ქართულზე თქვა ალბათ ეხლა კოცონზე დაწვავდნენ მუსლიმებიც არ უნდა შემოუშვათ დროებითო ჩვენო და წარმოედგინეთ ქვეყანა რომელიც არის რა ვიცი რამხელა ქვეყანა ის იმას ეშინია იმ ქვეყანას ეშინია მიგრანტების აი ესე მოზღოვების რომ ჩვენ აი ესე ძალიან პრობლემები შეგვიქმნებაო და საქართველოს რომელიც ბოდიში აფხაზეთთან სამაჩაბლოს შემდგომ რაღა დავჭი ჩვენ და 3 მილიონიც აღარა ვართ უკვე ხო არაფერი მიდის პოლიტიკა ისეთი რომ რა პრობლემაა შემოვიდნენ ვიღაც მიგრაცია ახლა თუ მიგრანტებთან დაკავშირებით რაღაცას იტყვი ფაშისტად და შავრაზმელად მოგნათხრა ეს არის ქვეყანაში აი ფსევდოლიბერალების დიქტატი ქვეყანა უყრია ხელთ ამათ მედიაც ამათია პოლიტიკაც ამათია ეს როგორი საქართველოს შემორჩა იმიტომ რომ ახლა ჩვენი მეგობარიც ბეკაც წერდა კომენტარებში გვიწერდა რომ რეალურად ევროპაში ვარდოსანძე დიახ და რეალურად ევროპაში სიტუაცია საერთოდაა შეცვლილი ამ კუთხით და ისიც დრო დავამატოთ ხო აი
საერთოდ არ შუქდება მსგავსი სიახლეები და ეს იმიტომ გეუბნებით რომ გამეცინა რომ ხელში არის ყველაფერი პარლამენტის მედიაც ეხლა წარმოიდგინეთ აი პატრიარქის გადაგება იყო საშობაო ხო და იქ თქვა რომ ჩვენში არის ნაკლები პატრიოტული სულისკვეთება ნაკლები პატრიოტულია ეს გადაცემები სადმე ნახავთ აი პირველი არხი აიღეთ ქართულ ლექს ქართულ სიტყვას ვერ გაიგონებთ და ეს ყველაფერი ქართული არის წაშლილი აი მაგალითად ეხლა დამსვენებელი რო ჩამოდის ზღვაზე თქვა საკურორტო სეზონი ხო იცი რამე კვირს აი სომხებს აქვს დაღებული ბარები რესტორნები და აი მე აი კეთილი შურით შურს ამ ხალხის რა ქვეყნის სომხებს აქვს დაღებული ბარები რესტორნები და სომხური მუსიკა უკრავს იქ მაგრამ გესმით და ქართველებს აი ქართული რესტორნები რო არის ვინა თბილისში და ვინა ბათუმში და ქობულეთში ინგლისურ ენოვანის გარდა არაფერი ხო ვითომ რაღაცა პატარა დეტალია მაგრამ მნიშვნელოვანი დეტალი არის იცით რომ ქართული მუსიკა განადგურების პირას არის ქართული ხელოვნება ქართული კინო და ყველაფერი არის ინგლისური ყველაფერი არის უცხოური თან ისიც უგემოვნო და აი ამით ხდება და ახალგაზრდა თაობა ზამას უყურებს გესმით და ის ფიქრობს რომ პატრიოტიზმი ცუდია იმიტომ რომ პატრიოტული სულისკვეთებით მე ვერაფერს ვერ მივახსენებ და ამიტომ არის დიქტატი გესმით აი ამ კოსმოპოლიტიკური აი ამ და ეს მე ძალიან ცუდ ასახვას პოვებს გლობალისტების და ფსევდოლიბერალების ხელშია ეს ქვეყანა და თქვენ რო თქვით აი მართლაც ესეა რუსეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი, სუსვა განწყობილებაა და ჩვენ ვართ კუნძული საქართველო, სადაც აი ამ ხალხმა თავი მოიყარა, შემოდიან არატრადიციული ორიენტაციის ადამიანები, მაგალითად სხვადასხვა ქვეყნები და მე პირადად ვიცი რომ ირანიდან ხდება შემოდინება არატრადიციული ორიენტაციის ადამიანების, იმიტომ რომ იქ იდევნებიან ეს ხალხი და ცოტა ხანში ეს ქვეყანა იქცევა აი სოდომ გომორად რა. სადაც თავისუფლებას ხედავს საქართველო იქცა კავკასიის ბარდება. ეს არ არის გადაჭარბებული. აი მართალია საქართველოში პროსტიტუცია ლეგალიზებული არ არის, მაგრამ ჩვენში ახლა იცით არსებობს საიტები, არსებობს უბნები, სადაც უპრობლემოდ არის აი ამ მეძავეობა, არის უპრობლემოდ მარიხუანა გაყიდვაში ოფიციალურად, არის ნარკოტიკები და რა არის მეტი, აბა სოდომი და გომორი მეტი არაფერი არის. მეტი არაფერი არ ყოფილა, იყო პროსტიტუცია, იყო ეს ნარკოტიკები და აი უზნეობა და უზნეობა არის დაკანონებული სახელმწიფო. ეხლა უხარიათ პირველ რიგში რომ ტრანსგენდერი წარმოადგენს საქართველოს ევროვიზიაზე, ამის იმედი აქვს. ის კი არა აქვს იმედი და იმაზე კი არ აკეთებენ აპელირებას, რომ აი მაგალითად მრავალშვილიან ოჯახებზე, მრავალშვილიან დედებზე, არა, ჩვენი ხელისუფლების და ჩვენი სამწუხაროდ პოლიტიკური ისტაბლიშმენტის გარკვეული იდეოლოგია არის ტრანსგენდერი ქალი და ბოდიშთა სექსუალური უმცირესობა, მარიხუანა, აი ამის გარდა რამეს გაიგებ ტელევიზიაში. იცი სადღაც კარგი იქნებოდა იმაზე, მაგ კუთხით მართლა ბევრი მუშაობს და ძალიან ბევრი არასამთავრობოა, მაგრამ რეალურად ხო ქვეყანა თუნდაც იმით უნდა განსაზღვროთ რა მდგომარეობაა, რომ ეროვნული ორგანიზაცია თითქმის არ არსებობს. არ მრავი შეიძლება თითოეულმა იყოს რაღაცა ესე ძალიან მცირედ, იმიტომ რომ იმათაც არ აქვს ის დაფინანსება ეროვნულზე, არაფერი არ მოდის. იცი რა რომში იყოს, ახლა მაგალითად ჩვენი ორგანიზაციას, ხო? გვიკეტავს კარებს ყველა ტელევიზია, ნუ ასე თუ ისე კი ვახერხებთ რაღაცა ჩვენი სიტყვის თქოს, მაგრამ უყურეთ, აი ვინ გამოდის ტელევიზიებში. გამოდის ის სოროსის ლეკვები, ის NGO-ები, რომლებიც ებრძვიან ეკლესიას, ეროვნულ ფასეულობებს, ებრძვიან ყველაფერ ტრადიციულ ღირებულებებს და ყველა არხზე ესენი არიან. ტრადიციული რა კონსერვატორული ძალები ესენი არიან განდევნილები ტელევიზიიდან. და აი ეს იგივე პოლიტიკა ამერიკაში, სხვათა შორის, აი მაგალითად ტრამპი Twitter-ში და სოციალურ ქსელებში წერს რაღაცა რა უნდა, იმიტომ რომ ისიც CNN და BBC და სხვა არხები იბლოკება მისი პოზიციები. გესმით და ჩვენ როგორც ახლა ეს ამერიკაში არის ეს გლობალისტებსა და აი ლიბერალებს აქვს ხელში გარკვეული ინსტრუმენტები, აქაც ჩვენთან ესე არის და ის ძალები რომლებიც არიან, ისინი არიან ახლა წარმოიდგინეთ თქვენ ახლა აი ტელევიზია, თქვენი რადიო, ხო? ახლა გადის სიხშირეზე, ხო? მსმენელი ყავს, ანუ ახლა თქვენ რო ჩაგიკეტონ ეს სიხშირე და ილაპარაკოთ ხოლმე აი მარტო ამ შენობაში, ხო არ გიყოლებათ მაყურებელი. ისე არის ახლა ესენი კლავენ, გესმით ყველა ძალის რაღაცა პოზიციებს და მე ზიან ეს გირჩები ეს ტრინაღძობი ხალხი, ვითომ ჟურნალისტები, რომლებიც ბოდიშ და თავს იწონებენ იმით, რომ თურმე რა კარგია, როდესაც საქართველოში მარიხუანა ლეგალიზება ხდება და აი ამ ხალხს უჭირავს, აი მაგალითად მე გული მერევა უკვე ქართულ ტელევიზიებზე, უბრალოდ იმიტომ უყურებ, რომ გავიყო მაინც რა ხდება, იმიტომ რომ აი შხამები და აი ეს სიძულვილი მოედინება და არის ხალხი, ვინც მართლა ტელევიზორ სერიალის გულისთვის რთავს, ალბათ რამე მოსასწორეს საინფორმაციო ეგეც კი. საქართველოს კიდე ერთი ალბათ ჩემი საზრით მნიშვნელოვანი პრობლემა ისაა, რომ ახალგაზრდებში რაც თქვენ აღნიშნეთ ზეგან, მართლაც ქალაქებში, რაიონებში, როცა ჩავდივართ, მართლა პენსიონერები დარჩნენ. ჯერ ჩამოდიან ყველა თბილისში და თბილისშიც ელემენტარული ღონისძიება არ არის, რამე ქართულის ისტორიას რო ასწავლიან, აცნობდნენ. კი,
ვიცი რაღაც ჯგუფები, ამერიკული ჯგუფების დასახელება ყველა მიცის ტექნომუსიკას ვინ უკრავს, როგორ usmens, რა ბენდებია შექმნილი, მაგრამ ელემენტარული რო უთხრა იაკობ გოგებაშვილი რომელზეც დაიბადა და საიდან იყო კაცშვილი გაგებაში არ იქნება. და ამაზე ძალიან ბევრი სახალისო ვიდეოები ხდება ხოლმე და ალბათ სახელმწიფოს ამაზეც ბევრი საზრუნი აქვს ნამდვილად. რო ის რაღაც ეროვნული იდეოლოგია ძალიან ინდივიდ ადამიანებში დევს რა, არ დევს ყველგან. ძალიან იშვიათი არის ესეთი ადამიანის რომ მოძებნო მით უმეტეს ახალგაზრდებში. ალბათ თქვენ ამბობდით რომ ის სამაჩაბლო სოფლები და ეს სამწუხაროდ 22% არის ოკუპირებული ჩვენი რუსების მიერ და დანარჩენი რა ეს ტერიტორიები აქვს ოკუპირებულია გლობალისტებს, ფსევდოლიბერალებს და სწორებს. და ჩვენ ვართ ოკუპაციის ქვეშ ფაქტობრივად. აი ეს თბილისში ხარ რო ვართ, აქ ჩვენ ვართ ოკუპაციის ქვეშ. ჩვენ ხმას ვერ ამოვიღებთ ქართული შესახებ რომ არ დავიბლოკოთ. თუ წარმატებას გინდა მიაღწიო, უნდა იყო აუცილებლად გლობალისტი, უნდა იყო ქართული გეზიზღებოდეს. ამათ აქ ქართველოფობია, ამათ ქართველობა ეზიზღებოთ. დააკვირდით, წარმოიდგინე, ხალხი ებრძვის ეკლესიას, ეროვნულ ფასეულობებს, მასხრად იქნებს ყველაფერ ქართულს და აი ასეთ ადამიანებს ეხსნებათ ხელისუფლებისკენ გზა. და ამიტომაც არის რომ ახალგაზრდებიც უკვე ამას რო უყურებენ რა ქნას ამ ახალგაზრდობას ეხლა მე აქ პერსპექტივა არ გამაჩნია იმიტომ რომ მე მაშინ უნდა გავხდე ქართლთ მოძული ამიტომ მირჩევნია წავიდე უცხოეთში იმიტომ რომ ვერ გავხდები ესეთი და ეს ხელისუფლებაც ხელს უწყობს ამ ხალხს რომ წავიდე დეკლარირებულად ხოლოდ რაღაცა აფხაზეთი და სამაჩაბლო ამათ სახალხო მილოცვებში ახსენდებათ გესმით და ვინმე მითხარით რამე გადავდგი ჩვენ აფხაზებისკენ და ოსებისკენ რაღაცა ამ ტერიტორიების დასაბრუნებლად რაღაცა გადავდგი პირიქით მე გეტყვით უარეს რომ ჩვენ არათუ აფხაზეთ და სამაჩაბლო ჩვენ აი ესეთი პოლიტიკით როდესაც ჩვენ რუსეთთან ურთიერთობებს ვერ ვაგვარებთ და პირიქით დემოგრაფიულ მდგომარეობას ჩვენ კიდევ უფრო მე ტერიტორიებს დავკარგავთ ღმერთს ვაშოროს მაგრამ იმიტომ რომ აჭარა რო თურქული გახდება კახეთში რო ირანელები შემოვლენ და ქართული მიწებს რო უცხოელები აითვისებენ მითხარით არჩება ქართული ქსული და ქართული გული და ქართველობა დარჩება ხო არ დარჩება რა აქედან გამომდინარე ჩვენ უფრო და უფრო ძიმე მდგომარეობაში შევარდები არ არსებობს პატარა ქვეყანა გადარჩე სადაც იქ ეროვნული სულისკვეთება არ არის და სამწუხაროდ მე იმიტომ ვთქვი 92 წლის შემდგომ საქართველოში ეროვნული ხელისუფლება აღარ აქვს ჩვენ და ჩვენ კოსმოპოლიტების და გეოგლობალისტების დიქტატი ყავს ქვეყანაში და სანამ ეს არ დასრულდება ჩვენ აი ესეთ ძიმე მდგომარეობაში ვიქნებით ისევ მაგ თემაზე შემიძლია აი დაფინანსებები კი არის მაგრამ არ მინახი არც ერთ არასამთავრობოში გადავალებ ხოლმე ხანდახან თვალს რომ ყოფილიყოს დაფინანსება აი ზუსტად ან აფხაზების ან ოსების ჩამოყვანის რაღაც პროექტი საქართველოში ან გასვლითი პროგრამა ან რაღაც ერთმანეთთან იდეების გასვლის ელემენტარული შეხებაც კი არ გვაქვს ჩვენი საზღვრის მიღმა ვინც ცხოვრობენ ის ჩვენი ძმები ვინც არიან ის ახალგაზრდა აფხაზები ის ახალგაზრდა ოსები იმათთან კომუნიკაციას ვერანაირად ვერ ვამყარებთ ესეც დიდი პრობლემაა რა თითოეულ ჩვენთაგანისთვის. არა და ყავს მინისტრიც მართლაც შერიგების საქმეთა მინისტრი თუ ესე ქვია ზუსტად არ ვიცი. საქმეთა მინისტრი შერიგების საკითხებში საქმეთა მინისტრი მე მგონი ესე ქვია. მაგრამ არც ერთი სახელმწიფო ის არ ზრუნავს ამ კუთხით ამ მიმართულებით. ესეც რეალურად ახალგაზრდების პრობლემაცაა და ზუსტად მანდედან მოდის ეგეც. რა ჩვენ ხო ეროვნულზე რო არ მუშაობ აბა რა მაშინ ერთი ისაა რომ კარგი სადა გინდა რუსეთის დროშა ჩამოკიდე იქ და გინდა ამერიკის დროშა ჩამოკიდე თუ საქართველოს დროშა არ იქნება არავინ არ ეკითხება საქართველოს დაქვემდებარება შემოვლენ თუ არა ძიმე რეალობაა მაგრამ ეს ნუ ეგეც კი ფაქტია მაგრამ სადაც არის გასაღები ჩვენ იქ არ ვლაპარაკობთ ჩვენ რო ტერიტორიებს კარგავდით და ეს ხშირად ხდებოდა ჩვენი ისტორიის მანძილზე ქართველი მეფეები ან ბრძოლით იბრუნებდნენ ამ ტერიტორიებს ან მოლაპარაკებდნენ თუ შენ ტერიტორია რუსეთმა წაგათვა მაინტერესებს ეხლა რუსებს რო აგინებ ამით ტერიტორიებს დაიბრუნებ კი ოკუპანტია გასაგებია მაგრამ ჩადი დაელაპარაკე აი სხვანაირად როგორ უნდა დაებრუნო ტერიტორია მაინტერესებს ომით ჩვენ რუსებს ტერიტორიას ვერ წავგლიჩებთ ხო დარჩა გამოსავალი არის მოლაპარაკება და ეს არანორმალურები რას ლაპარაკობენ იცი რა ჩვენ მარტო ვერ დავჩებით რა მაინტერესებს ეხლა ჩვენი მეფეები რომ მიდიოდნენ ურდოებში იმის გარანტია არ ქონდა ცოცხლები დაბრუნდებოდნენ თუ არა ერთ-ერთი იყო დემეტრე თავდადებული რომ მიდიოდა იცოდა რომ უკან ცოცხალი არ დაბრუნდებოდა ეხლა მაინტერესებს მოსკოვში რო წავიდეს სიტყვაზე სახელმწიფოების წარმომადგენლები არ გამოუშვებენ ცოცხლად ბოდიში და გააუპატიურებენ იქ თუ რას იზამენ მაინტერესებს ერთი აი რა ისი ეშინიათ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სადაც აი ტერიტორიების დაბრუნების გასაღები არის და სადაც შეიძლება რომ დაბრუნდეს, ამას არ აკეთებენ. იმიტომ რომ ეხა იცით რა არის,
შეიძლება მესმის ეხა თქვა, აი რა აზრი აქვს იქ ჩასვლას მაინც არ დაგუბრებს რუსეთი. აქაც კიდე ერთი პრობლემაა, რომ თანხმედრა არის, აი მაგალითად რუსეთს ეხა ძალიანაც არ შეიძლება დიდად არ შედგიოდა ფული ქართველებზე, როიბრუნებდა აჭარას, როიბრუნებდა სამცხე-ჯავახეთს. ეხა ბევრმა არც იცის, ეხა რუსეთთან ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ სწორედ რუსული ჯარის და რუსეთის შენაერთების საბრძოლოზე დავუკვირდეთ რუსეთ-თურქეთის ომის დროს, დავიბრუნეთ აჭარა, გურია და სამცხე-ჯავახეთი. რომ არა რუსეთი ჩვენ ხო დამოუკიდებლად ამას ვერ გავაკეთებთ. მაგრამ ეს მოხდა რატო? რუსეთის ინტერესები იყო. რუსეთს აქვს რაღაცა ინტერესები, ჩვენ გვაქვს ჩვენი ინტერესები. გლობალური პოლიტიკა. ხო, გლობალური პოლიტიკა. როდესაც ინტერესთა თანხმედრა ხდება, ამ შემთხვევაში ხდება ის, რომ რაღაცა რეალურად ჩვენ შეიძლება მიიღო ამ თანხმედრის შედეგად რაღაცა გარკვეული სარგებლობა, ხო? ამიტომაც როდესაც ლაპარაკობ იმის შესახებ, რომ ჯერ დამიბრუნე და მერე დავილაპარაკოთ, ეს არის დიპლომატიურ ენაზე, ამას ქვია უვიცო. რას ნიშნავს დაგიბრუნო? თუ დაგიბრუნებ, მაშინ რაღაცა ლაპარაკო მაქვს შენთან, ხო? ამიტომ რაღაცა ულტიმატუმების ელით ვლაპარაკობთ და ჩვენ არ გვაქვს საულტიმატუმო, თითქოს ჩვენს უკან დგას ატომური შეერაგება და თითქოს ჩვენს უკან დგას მილიონიანი ჯარი. როდესაც შენ გაქვს რაღაცა წართმეული, შენ უნდა წახვიდე იქით რაღაც დათმობებს და მოლაპარაკებებს. ეს ხელისუფლებას არ მეს. ეხა იგზახე იქ ატოჩში, მაგალითად, კი ეხა შეიძლება ვიღაცამ თქვა, შეიძლება ცუდი არ იყოს, მაგრამ ატოჩში მიტინგები და აქციები დავიბრუნებთ ჩვენ ტერიტორიებს მითხარი. აი ეს კაცარავარო დგას იქ რა. რუსებს ეხა პუტინის ჩიშით კანკალებს და რაღაცა გული აუჩუყდება ქართველები ესე აქციებს მატარებთ. ჩვენ ხო ესეთი უკვე დავიღალეთ ამეთი. საკაშვილი მეც ხო არ გაპარაკებდა, გაგავთ გახსოვს შექმნილი კოკოით ფანტასტიკი რო იყო და სიმღერებს ვაკეთებდნენ და იქ კაშმანდური რო იყო და შექმნილი რო იყო ეს ყველა ესეთი პროპაგანდა ხო იყო რა მივიღეთ რა მე აი პროპაგანდის ხო იცი რა ადამიანი უფრო შევაძულეთ ახაურებს იქაურები ადამიანი შეცდომებზე სწავლობ კოკოითი ფანტასტიკი და ესეთი აქციები ჩვენ ვერაფერი ვერ გავაკეთეთ და ვერ დავგავდა ამიტომ იცით რა არის როდესაც შენ შეიძლება რაღაცა მიიღო ამ მოლაპარაკებით ხო მაშინ უნდა მიიღო ამ მოლაპარაკებით და ეხა მაშინ უნდა თქვათ რომ ახლა მაშინ იცით რა არის აჭარასაც დავკარგავთ ესე იმიტომ რომ ყარსის ხელშეკრულება და მოსკოვის ხელშეკრულება ითვალისწინებს იმას რომ ამის გარანტორი არის მოსკოვი და თურქეთი გესმით და ერთჩვენიერ დღეს თქვენ როგორ ფიქრობთ მოსკოვმა რომ თვალი ჩაუბაჭუნოს და უთხრას თურქეთს რომ ეს უფეხებზე მკიდია ეს აჭარა და რაც გინდა ის გააკეთებ ამერიკა დაიცავს თქვათ აჭარა საქართველოს შემადგენლობაში იყურებენ თეორიული კვირა და გაჩერდებიან ხო და დღეს რომ თურქეთში აჭარაში თურქული ჯარი არ შემოდის ეს არის იმის ბრალი რომ მოსკოვი არ თავს ნებას რეალურად რომ ეს ესე მოხდეს 2008 წლის ომი რო იყო პირველი რა გააკეთა იცით ერდოღანმა ჩავიდა მოსკოვში და ცდილობდა რომ აი ეს ომის შედეგად რაღაცა თვითონ მიიღო სარგებელი მაგრამ უთხრეს რომ შენ დაეტი ერთ ადგილას ჯერ არ გაქვს იმის უფლება გადმოხვიდე ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რუსეთ საქართველოს ურთიერთობებზე როდესაც არის ლაპარაკი ეხა გინაც აი პატრინო ეხა ცნობაზე რო არის ლაპარაკი ტომოსის და აი საბერძნეთის და უკრაინის აემბების იცით რა ჩვენ მარტო რუსეთთან ეს აფხაზეთთან და სამაჩაბლოსთან მიმართებაში არ ვართ მიჯაჭულები ჩვენ გვაქვს სხვა კიდევ აჭარა და სხვა ძიმე საკითხები და როდესაც შენ გაწყვეტავ ყველაფერ კავშირს რუსეთთან მაშინ გაწყვეტავ კავშირს აჭარასთან და გაწყვეტავ სამცხე-ჯავახეთთან და მე გამოვა ვიღაცა იდიოტი ნაციონალი და იტყვის ეხლა რა დროს ეგ არის ვის დაუკარგია დღევანდელ დღეს ესა ჩემო კარგებო კოსოვო დაკარგა სერბეთმა და უამრავი ტერიტორიებიც კი მოხოზებდნენ და სირიაში კიდე რომ არა რუსეთის შესვლა დღესაც ქრისტიანების ცრემლი და გოდება იქნებოდა ხო გვახსოვს რომ სირიაში როგორ ხოცავდნენ ქრისტიანებს და მართლმადიდებლებს სხვათა შორის და ეხა მოდი რა როდესაც რაღაცაზე არის ლაპარაკი თქვა სიმართლე რომ არა რუსული ჯარი დღეს სირიაში კვლავ ისლამური სახელმწიფო იქნებოდა რუსეთის ჯარი ეხა ვიღაცა იტყვის ეხა ჩემზე რომ აუ კრემლის აგენტი არისო და რუსეთის მეხოტბე არის ვიცით რა არის მასეთი ლოგიკით დემეტრე თავდადებული მონღოლეთის აგენტი იყო კაც დედა მოუკლეს სამშობლო აუოხრეს და მონღოლების მხარდამხარ იბრძოდა წარმოიდგინეთ მონღოლების ინტერესების გასატარებლად და თქვენ გონიათ ეხალისებოდა კაც რომელსაც დედა მოუკლეს სამშობლო აუოხრეს მონღოლების მხარდამხარ ბრძოლა ამას აკეთებდა იმიტომ რომ საკუთარი ქვეყანა რაღაცისგან იხსნა ან იგივე ერეკლე მეფე ხალ თქვენ როგორ ფიქრობთ ძალიან უნდა და ეხლა გეორგიევსკის ტრაქტატის დადება არ ერჩივდა რომ საქართველოს ყოფილიყო ამ ტრაქტატის გარეშე მაგრამ ამ ტრაქტატმა გადაარჩინა ჩვენი ქვეყანა იმიტომ რომ აი თქვენ რო გენოფონდი და ციფრები ახსენეთ გეორგიევსკის ტრაქტატის დადებამდე ქვეყანა იყო 400-500 და მე 99 წლისთვის ვიყავით 5.400.000 და წარმოიდგინეთ ეხლა შეადარებთ ციფრები და ცოტა ხანში ჩვენ კვლავ 400.000 ვიქნებით იმიტომ რომ ისეთ მიდის მიგრაცია რომ გეორგიევსკის ტრაქტატის აი ნიშნულს მიუახლოვდება ჩვენი ქვეყანა ნამდვილად ჩვენს რადიო მსმენელს და Facebook Live-ის მაყურებელს შევახსენებ კითხვები შეუძლიათ მოგწერონ ჩვენს Facebook-ზე
ასე ვთქვათ, ლაივში დააკომენტარონ და ჩვენ იმას შეძლებ ისაგვარად გავახმოვანებ ყველა კითხვას ან თქვენს გამოხმაურებას. ის ასე ვთქვათ, მართლაც ევროპაში ეს ეროვნული მოძრაობა დაწყებული არის უკვე და ევროპული გაზაფხულის კი უწოდა სილვანმა იტალიელმა პოლიტიკოსმა. და გარდა ამისა კიდე რატომაც არ მოსვონთ, მე ესე ვფიქრობ, რუსეთი ისაა, რომ რუსეთი ეროვნული ინტერესებზე დგას თავიდან ბოლომდე, დღემდე იცავს ყოველ შემთხვევაში, რაც აქვთ იმას. და იმას ატარა. კი, ზუსტად, ანუ ორი დიდ სახელმწიფო, რომელიც ერთმანეთს ებრძოდა, ორივეგან არის ისეთი ხელისუფალი, რომელიც ეროვნული კუთხით მუშაობს. და ეხლა ამენჯოებს აღარც ტრამპი აღარ უნდა და აღარც ტრამპის ამერიკა. სხვა რაღაცაში იყურებიან, რაში ჯერჯერობით ალბათ არ ჩანს, რა ვიცი. იმედია როდისმე გამოჩნდება, მაგრამ რეალურად რასაც აპირებენ ეს ევროპაში რაც იქნება ეს ეროვნული ალიანსის შექმნას, რასაც აპირებენ, თუ უკვე არ შეიქმნა, მაშინ ძალიან ცუდად ექნება საქართველოში ამენჯოებს საქმე და იმედი მაქვს ეს ჩვენი პოლიტიკოსებიც იმოქმედებენ იქიდან, თუ ყველაფერს იქიდან იღებენ და ყველანაირ ასე ვთქვათ მითითებას თუ ასე შემდეგ, იქიდანაც იმასაც გადმოიღებენ, რომ ეროვნული კუთხით უფრო მეტად მუშაობს. ჩვენ რო ეროვნულობა არ ქონოდა და მარტო არ ქონოდა ის რაც თქვენ ახსენეთ და ჩამოთვალეთ ხო თუნდაც ისტორია ელემენტარული. ვინ სტუმარი გეყოლებოდა, ვინ ტურისტი გეყოლებოდა საქართველოში? რო არა ის ციხესიმაგრეები, ის ტაძრები რაც ჩვენ გვაქვს. ვინ ჩამოვა საქართველოში ცარიელა ბაღების ნახვა არავის არ ენდობა, მე ეს დარწმუნებული ვარ. რა თქმა უნდა. და არის ახლა ძიმე ძალიან სიტუაცია, იმიტომ რომ აი როდესაც არის გარკვეულად წილად დაწოლაზე მარტო NGO-ებზე არ არის ლაპარაკი, იცით, NGO-ების თვითონ აქ არსებობასთან ერთად არის ის ხელისუფლებაში არსებული ლობიც, რომელიც კი, ზუსტადაც. აი ხა მაგალითად არის დიმიტრი სკიტიშვილი, საქართველოს ოცნების დეპუტატი, რომელიც არის ლობისტი LGBT თემის, არის აკაკი ზოიძე, რომელიც არის მაგალითად იმ ნარკოტიკების პროპაგანდისტი. ანუ NGO-ებს ხავს, NGO-ები კი რა იმ გლობალისტებს თავი ხელისუფლებაში ცხავს დასახდენ. სკიტიშვილი, რომელიც რუსთავიორ სოლიდარობას უცხადებს, აი და ერთი არ გარჩენია სოლიდარობა გამოეცხადა თვარისანავერიანზე რო იძალა და იმ რუსთავიორის დირექტორმა. სკიტიშვილი, რომელიც აი LGBT პროპაგანდის ერთ-ერთი აგიტატორია. ზოიძე, რომელიც ერთ-ერთი ის არის დეპუტატი, რომელიც აი ნარკოტიკული საშუალებების ფართო გაყიდვას და მის ლეგალიზებას უჭერს ხარ. ეხლა რო ჩავედი მაგალითად დასავლეთში ახალგაზრდა კაცი აღარ არის, რომ მარიხუანად დაბრუნებული არ იყოს, იმიტომ რომ უმუშევრობა რა ქნას ამ ახალგაზრდებს ყველაფერს თავის სუბიექტური, ობიექტური მიზეზები აქვს. ჩვენ რო ვლაპარაკობთ აი ერის დეგრადაციას და როდესაც ადამიანი არის ნარკოტიკული თმობის ქვეშ, მას აღარც პატრიოტიზმი, აღარც ქვეყანა აინტერესებს და იცით პატრიოტიზმის სულისკვეთებას, აი ესეც კლავს ყველაფერი. აქ კიდევ ერთხელ მეორე ქვეყნის განადგურების სხვადასხვა ხერხები არის მოგონილი. აი ეს უბრალოდ ნარკოტიკების შემოტანა, ეს პროპაგანდა. ამით ფაქტურად კლავს შენებს. აღარ ჭირდება აქ იარაღით ბრძოლა. ვინაიდან იარაღი ჩვენ ვერ დაგვამარცხეს, ამდენი ხანია გვებძოდი. ქართველი ხალხი იარაღით ვერც ჯალალედინმა, ვერც ათათურქმა, ვერც ვერანაირმა იმპერიამ ვერ დაამარცხა. ეხლა მოიფიქრეს აი საშინელი იარაღი, გესმის და ეს სამწუხაროდ ჩვენ გვამარცხებს უკვე ისებიდის, რომ ქართველი ხალხი მარცხდება, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ რა მძიმე მდგომარეობაში ვარ. ეს პროპაგანდა ეს ნარკოტიკები, ეს შხამი, რომელიც მოედინება და ისე არის დაქსაქსული ყველა ის სიტუაცია, რომ აი ეხლა მართლაც აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხუთი ზვიად გამსახურდია, რო გაცოცხლდეს შეიძლება იმანაც ვერ უშერო საქმეს, იმიტომ რომ ერი არის დეგრადირებული. აი წარმოიდგინე, ქართული მიწების გაკეთებაზე კაცი აღარ გამოდის ქუჩაში. ქართული ინტერესების გატარებაზე აღარავინ აღარ გამოდის, იმიტომ რომ დაიღალა თითქოს ერი, ესმის? წარმოიდგინეთ, ეხლა ეს რო 99 წლის გარიჟრაზე 90-იან წლებში რომ ვიღაცას ნარკოტიკული საშუალების ლეგალიზებაზე ან ქართული მიწების გასხვისებაზე რომ ვიღაცას სიტყვა ჩამოეგდო, ერთი 50,000 კი რა მილიონი კაცი გამოვიდოდა ქუჩაში. რა ამბავი მოხდებოდა და ვინმე იფიქრებდა აი 90-იანებიდან მოვდივარ ჩვენ რომ დადგებოდა ქვეყანაში ის დღე, როდესაც საქართველოში ქვეყანაში ვიამაყებდით იმაზე, რომ ტრანსგენდერი ქალი უნდა წავიდეს, ესე იგი იმაზე ევროვიზიაზე, მარიხუანას ლეგალიზაცია უნდა მოხდეს ქვეყანაში. იცით რა, მე არც სექსუალური უმცირესობების მიმართა ვარ, ესეთი რაღაცა, რომ აი ეს ხალხო დავხოცო და მოკლა. ეს იცით რა, ყველას თავის ცხოვრება აქვს, მაგრამ ნუ მომახვევ შენს იდეოლოგიას, ნუ მომახვევ შენს აი ამ ბინძურს ახვევ. არ შეიძლება იდეოლოგია იყოს ქვეყნის სექსუალური უმცირესობების პროპაგანდა
და მარიხუანას და ნარკოტიკული საშუალების პროპაგანდა. თორე ყოველთვის იყო ქვეყანაში ახლა ისეთი უკეთურებები, როგორიც არის სექსუალური უმცირესობებიც, მარიხუანაც, ნარკოტიკებიც, ამას ვერავინ ვერ მოსწონს, მაგრამ შენ რო დღე-დაღამე აი ჟურნალისტებს მინდა მიმართო გირჩი როგიზის, გირჩი რომელიც ებრძვის ქართულ ჯარს, მოიგონეს რაღაცა ახალი სექტა, რომელიც ბლოკავს ორი ადამიანს ეპისკოპოსად აკვანაგა. აი მაინტერესებს არის პარტიები, რომლებიც რაღაცა პოზიციები აქვს. აი რატო უნდა გეჯდეს დღე-დაღამე გირჩი, რომელსაც არც რეიტინგი აქვს. არც რაიმე დამსახურება აქვს ქართული ხალხის წინაშე, პირიქით საქართველოს ებძვიან ეკლესიას, ებძვიან ჩვენს გენოფონდს, ებძვიან ყველაფერ ფასეულობებს და დღე-დაღამე ურეიტინგო აი ესე გირჩებისნაირი პარტიების. აი ესეც ყველაფერი აი პროპაგანდის შედეგია რა და აი ეს აი მე მომავალთაობას უთხრა რომ თუ გინდა მომავალი იყავი გირჩი, იყავი აი ესეთი უფრო იმას ფიქრობ რომ ამ პოლიტიკური სპექტრის გაუფასურებას ქართულ ხალხში ისეც აღარავის აღარა აქვს ამ პოლიტიკოსების იმედი. ესეც არჩევნის სიმაზე დგება ხოლმე რა, აი ცუდსა და უარეს შორის უნდა გააკეთოს არჩევანი და რაღაც ძალიან კომიკური სიტუაცია იქნება ხოლმე ძალიან ხშირად ქართულ პოლიტიკურ სპექტრში ხო საერთოდ. საშინელებაა მაგ კუთხით და ტელევიზიებიც ეგრე არის, იმიტომ რომ მათ სურთ არ მიუწიონ ახლა ეროვნულ ადამიანს რატომ მიიწევენ? ეროვნულ ადამიანს სოციალურ ქსელში, Facebook-ში რო ვნახულობ ვიდეოს ამ ბოლო პერიოდში არის ოღონდ ეს ტენდენცია უფრო ამ ეროვნული რაღაცეებით უფრო მეტი ნახვა ვიდრე იმათ გირჩების იმ პოლიტიკოსებს. რეალურად ტელევიზიას რაც საინფორმაციო რო გაუშვა რაღაც ძალიან 40 ნახვა ქონდათ, 39 ნახვა ქონდა და რაღაც ეროვნული კლიპი იტო და რაღაც ბოლოში მიმართვა და 100,000-ზე მეტი ნახვა ქონდა ერთი და იგივე დღეს დადებულ ასე ვთქვათ სიახლეს თუ ნიუსს არ ვიცი როგორ თქვა და აი აქაც გამოჩნდა უკვე. მე მგონი იცით ბატონ ნიკოლოზ ნელა ჩვენი საზოგადოება იფხიზლებს და ეს თქვენნაირი ადამიანების დამსახურებაა და იმ ადამიანები აი ბექას დამსახურებაა კიდე ამ სამოქალაქო აქტიურ სფეროში ვინც არიან ჩართულები იმ ადამიანებისა, იმიტომ რომ ხანდახან ჭირდება ქართულს იცით აი რომ გამოაფხიზოს ვიღაცა რა. რომ მოვაწეობთ არც მაშინ იყო ისეთი აი ესეთი ფაქტურად აი იმაზე ძიციბნელეში უწევდა ჩვენ რომ ახლა ჩვენ კიდე რაღაცა ვახერხებთ რაღაც თქმას და აი წარმოედგინეთ ილია ჭავჭავაძე მოახერხა მაინც მისმა იდეებმა მე შიფტილის შემდგომ პოვა ასახვა. ამიტომ ამათ გონიათ გესმით რომ ვიღაცას თუ გაანადგურებენ, ვიღაცას თუ ჩაუკეტავენ საინფორმაციო სივრცეთ, ამით მოკლავენ ქართულ იდეას. ვერ მოკლავენ ესენი ქართული, ამათმა არ იციან ქართული გენი. ჩვენიერ დღეს იხულებს ქართველი ერი და აი ამ ნაცებსაც და ამ ქოცებსაც ვერთიანად დაულიან და ნახავენ როგორ დაამთავრებენ ესენი რა. იმიტომ რომ არ შეიძლება რა რომ ესე გაგზდეს ესე რომ ვიცით რა არის ადრე აი ეს როდესაც ბახტრიონის აჯანყება მოხდა ერთი გვლელი გააუპატიურეს და მთელმა ხალხმა იხულა და მოხდა ეს აჯანყება ხო დღეს ესენი მღვდელს კი ამ მთელ ქვეყანას აუპატიურებენ თავიანთი აი ამ პოლიტიკით იმიტომ რომ ჩვენ ხო ყველა შვილები გვესდება ჩვენ ხო აი ამ ქვეყანაში გვინდა ცხოვრება და რეალურად აი ამ ხალხს უნდა რომ რეალურად მოისწოს ეს ყველაფერი ყველა წავი იცი რა ბოლოს მივიდეთ ყველა აი იცი რა უნდა თამათ რომ მივიდეთ იმ დასკვნამდე რომ იცი მაინც აზრი არ აქვს ჩემ ბრძოლას რაც არ უნდა ვიყო მაინც ყველა ჩამგესულია მოდი რა წავალ საზღვარგარეთ იქ მაინც გადავიჭირ აი ამ დონემდე უნდათ მიიყვანო და ამიტომაც არის რომ ბევრი მიგრანტი ყავს შენ რომ ბევრი წავიდა იმიტომ რომ აქ თავისი ადგილი ვერ ნახა რამდენი მეცნიერი რამდენი ექიმი რამდენი პროფესორი წავიდა საზღვარგარეთ იმიტომ რომ ვერ შეძლო აი ამ წლეხის გაძლება იმიტომ რომ თვითონ ვერაფერს ვერ აღწევდა და რა ეკნა იმ ადამიანს ეხლა მე მაგრამ მიუხედავად ამისა მე მაინც მინდა რომ ეს ხალხი აქ იყოს იმიტომ რომ ასეთი ლოგიკი ჩვენ რო შემოსევები ქონდა ქართველების ეხლა იმათ რომ ესე ეფიქრათ ხო უნდა დაეტოვებინა და ეხლა ჩათვალეთ რომ აი როგორც მონღოლების და არაბების და თურქების შემოსევა იყო დღეს არის ამათი შემოსევა და ამიტომ ჩვენ არ უნდა დავტოვოთ ჩვენს ქვეყანას თორე ჩვენ შეგიძლია წასვლა მე შემიძლია წასვლა მაგრამ ესე თუ ყველა წავედით და მაშინ ვიღადარჩებ ამ ქვეყანაში ამიტომ მე იმ მიგრანტებს მინდა უთხრა რომ მიუხედავად იმისა რომ ძნელია აქ ცხოვრება თული არ ცხოვრება ქვეყნის დატოვება მაინც მე ვფიქრობ რომ მაინც მე გამართლებად ვიმაჩნია მაგრამ ეხა შეიძლება ვიღაცამ თქვას რომ აბა რა ვქნათ შეერი ხوار დავიხოცებით რა გავაკეთოთ კი არის რაღაცა გამართლება მაგრამ ამ ქვეყანამაც რა დააშავა მაშინ აბა ეს ქვეყანა ცოდო არ არის რომ ირანელებს და თურქებს დაუტოვო ჩვენ იმედი მაქვს რომ ყველა დაბრუნდება ჩვენი ემიგრანტები ვინც არიან წასულები და ახლობით 2 წელი მეც მიწევდა ყოფნა საზღვარგარეთ საქართველოსთან და ძალიან რთული და ძალიან კილნეული საკითხი არის და მეც იმედი მაქვს ყველა ჩამოვა ყველას ყავს თავის გულში პატარა საქართველოს და რო ამბობდნენ ხოლმე და იძახდნენ რომ აი მართაც აქედან ქართველებს რომ იწამი ჰქონდათ რაღაცაირად სიცილის ფაქტორიც მქონდა ხოლმე მაგრამ სურვილი დაეკარგება ქართულში დაბრუნება ისიც კიდე ისაა რომ მართლა აი ქართველ ადამიანებს ბევრ ასპექტში უწევს ბრძოლა ცალკე პოლიტიკოსებთან ცალკე ამ ირანელების შემოსევასთან ცალკე ამ მიწების გასხვისებასთან და უჭირთ უკვე საზოგადოებასაც რა
მართლაც აი იუსტიციის სახლის რო იყო ამ მიწებზე პროტესტის რამოდენიმე დღე დაახლოებით 300-400 კაცი თუ იყო. და ძალიან ცოტა არის რაოდენობით, ძალიან ცოტა იმ ქართველი ადამიანების მასშტაბის, რაც საქართველოში თუნდაც თბილისში ცხოვრობენ. სტუდენტობას ვაფშე ყველაფერი დააკარგვინეს და მთლიანად გადაიყვანეს სხვა ჭკუაზე, სხვა გონებას. აი რა მართლა კატასტროფა იყო, მარიხუანას ლეგალიზაციაზე რუსთაველზე გამოვიდა თქვა ახალგაზრდები ძალიან დიდი ნაკადი, ფული გადაუხადეს თუ რა იყო არ ვიცი და ეს ახალგაზრდები არ გამოსულა ქართული მიწების გასხვისებას. წარმოიდგინეთ, ეროვნული მოძრაობის გარიგზაზე 99 მე მოვესწარი იმ პერიოდს და მახსოვს ბავშვი ვიყავ და მაინც მახსოვს და სულ ახალგაზრდები იყვნენ გამოსული. ეს ქართული ენა აინტერესებს ახალგაზრდას, დაინტერესებს რომ დავბოლდე კარგად და მომეცი საშუალება რომ კლუბში ეს იმ დეგრადაციის შედეგია გავიკეთო. აი სადამდე მიიყვანეს ქართველობა გესმით და მე გამოდი სახალხო დამცველი და ლაპარაკობს რომ როგორ შეიძლება რომ რაღაცა ეს შეუზღუდოთ ჩვენ ამ ხალხს ესეთი რაღაცეების კეთება. ოდესღაც იმედი მაქვს რომ საქართველოში დაბრუნდება ის ეროვნული ხელისუფლება რაც თავის დროზე გვყავდა და იქნებიან ბევრი ისეთი ადამიანები ვინც დაიცავენ ამ ქართველობას და ნუ გახდებით ქართველები ერთმანეთისთვის სუდი და ნუ უმტრობთ ერთმანეთს რა და ნუ ვიქნებით მართლაც ქართველები ქართული ფობიის მატარებლები რა როგორ შეიძლება ესე თვითონაც ხო ქართველია ხა თქვენ სიტყვა ძალიან კარგად მომხვდა წეგან ეს ქართველობის ფობია ძალიან ისეთი რაღაცაა რა ქართული ფობია რა გამიგეთ პოეტები ყავს ჩვენ პოეტები და რომლებიც არიან ესე იგი პოპულარულები იმით რომ თამარ მეფეს მაგალითად ლანძღავენ მე მაგათ უბორნის პოეტებს ვეძახით იმიტომ რომ მაგალითად აი ეს რატი ამაღლობელი ლაპარაკობს რომ მე კარგად ლექსებს ვწერო ტუალეტშიო რა და ეს ტუალეტის პოეტები ყავს ხა ეხა რატი ამაღლობელმა მაგალითად თამარ მეფე რო არ შეურაცხოს ისი არ შეუძლია დაწეროს თავისი რაღაცა რომ მე აი ეს გინდა სხვა პოეტები ხა მე ერთი გადაცემა მქონდა და ვაჩვენე ამათი ლექსები. ბოდიში და უცენზურო სიტყვებით არის სავსე მთელი მათი ლექსების ისაკრებული და გინდა ნაწარმოები და აი ის რომ ვაჩვენე მე ბევრმა მითხრა რომ აიო გეთხოვო რომ ბავშვებიც უყურებდნენ ამას მე ვწერე ეს ხალხო ერთი არტარია არის გადაცემა ტიბისი ბანკი აფინანსებს დღე და ღამე იქ გადის მეთქი და მე ეს რაღაცა იქიდან კი არა მომიღია რაღაცა სარდაფიდან ეს გადის შეულებრივად რომ არის ის ბევრმა. წარმოიდგინეთ აი ესეთი პოეტები გვყავს რომლებიც აი ქართველებს აგინებენ, ქართულ მეფეებს, ქართულ ტრადიციებს ლანძღავენ და ამიტომაც არის რა, კიდევ ქართველოფობიის მატარებელი ხალხი გვყავს. ხელისუფლების გარკვეულ წრეებში მე არ ვიძახი რომ ყველა ესეთია ხელისუფლებაში, მაგრამ არის გარკვეული წრეები, აი ესეთი ხალხი გვყავს ტელევიზიებში, ერთი გადაცემა იყო, გააგრძელეს საქართველოს, რომელშიც რაღაცა საქართველოს ისტორია იყო და დახურეს ისიც და იქაც ალბათ ხედავდნენ მონარქიის აღდგენის ფესებს. ყველაფერი ქართველობას ებრძვიან, ესმის და ამიტომაც ქართველოფობით შეპრობილ ადამიანებს უწოდებ მე. დიდი მადლობა ბატონ ნიკოლოზ, ჩემი გადაცემა მიიწურა. ეხლა კიდე ჩემი ყოველ ასე ვთქვათ, ყოველ გადაცემაზე. მიკითხე რომ აი ესეთ გადაცემას აკეთებთ. მე მადლობა მინდა მითხრა რომ აი თქვენ ასეთი ნამდვილად ახალგაზრდა ბრძანდებით რომ გული ვტკივათ მე ვადევნებ გადაცემას ხალხს და ვცდილობთ რომ აი რაც ჩვენ ქვეყანას, რაც ჩვენ ქართველობას ტკივა, აი იმაზე გაამახვილოთ ყურადღება და არა ის რომ ვის მაგალითად ის ტკივა რომ ნარკოტიკს როდის გაიკეთებს თუ რაღაცა საშინელებას გააკეთებს. ამ თემით ალბათ ყველაზე ზაღლილია ისედაც და დიდი მადლობა ამ სიტყვებისთვის. ჩემი ყოველ გადაცემის ბოლოს მაქვს ხოლმე მიმართვა. და ახლა მოდით ჩემს მიმართვის ტექსტს ცოტა გავავრცელებ და ასე უფრო ვრცლად ვიტყვი. ქართველ პოეტებს, რაც წეგან ბატონმა ნიკოლოზმაც აღნიშნა, მართლაც სჭირდება გვერდში დგომა, წერილებსაც და ქართული სიმღერის შემსრულებლებსაც. ჩემი გვერდში დგომა თითოეულ თქვენთაგანს. თუ თქვენ ვინმე გყავთ ახლობელი, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ ჩემს Facebook-ის გვერდზე ან რადიო საქართველოსთან და დამაკავშიროთ აუცილებლად. რაც შემეძლება თქვენს გვერდით ვიქნები და დაგეხმარებით მცირეოდენ ჩემი კუთხით როგორც შემეძლება. თუნდაც ელემენტარული სტუდიაში გადაცემაში მოწვევით. თქვენი იმედი მაქვს ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, მადლობას გიხდით რომ აქტიურად იყავით ჩართული და ჩვენს Facebook Live-ზეც ბევრი კომენტარი გაჩნდა, ბევრი ნაცნობი ადამიანის, ბევრი უცნობის და მოკლედ ქართველებო უზომოდ მიყვარხართ. ამის გარდა მეტის თქმა არ შემიძლია. და ამ ფონზე დავემშვიდობები ბატონ ნიკოლოზსაც და შევხვდებით შემდეგ სამშაბათს ისევ 20 საათზე, ისევ რადიო საქართველოს ხმაზე. ეს სადღეისო საუბრებია. დროებით.